გამარჯობათ. ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ Vosen VL-ის ახალ პროექტს Vosen 3D.com. ნუ ეს არის ვირტუალური გარაჟი, რომლითაც თქვენ შეძლებთ სასურველი იერსახე შეძინოთ სასურველ ავტომობილს. კარგი, აქ გვაქვს ხილაკი ვიბრათ ავტომობილ, რის შედეგადაც ჩვენ ავრჩიევთ სასურველ ბრენდს. ნუ ამ შემთხვევაში მე Audi-ს ავრჩევ და ავირჩევ მოდელს R8. და როგორც ხედავთ, არჩეულია ეს მოდელი. შეგვიძლია ასევე ახლოს მოვწიოთ მაუსის დახმარებით ან მინუსსა პლუსზე დაჭერის შემთხვევაში. კარგი, ეხლა გადავიდეთ ფერში, აქ შეგიძლიათ დაარჩიოთ სასურველი ფერი. მოდი იყოს მაგალითად ჩავი. ეს არის პირველი ეტაპი, არის დისკი და ნუ მოდი ესე ჩავს დავაყენებ. ამის შემდეგ გადავალთ ნასტროიკი ავტომობილი, რის შედეგადაც ჩვენ ავირჩევთ სასურველ ფერს ჩვენს ავტომობილზე. იყოს აი ესე ჩავი, მოდი. და ასევე შეგვიძლიათ აი ამ გუნდების ფერის შეცვლაც. მოდი იყოს ესე ჩავი. ეს. ნუ პადვესკა ეს არის სავალი ნაწილის დაწევა, შეგვიძლია დავწიოთ. ან ავწიოთ, ეს ჩვენ სურვილზეა. შეგვიძლია სასურველი დავაყენოთ, ან აირჩიოთ წინა მხარე და ან უკანა მხარე, აი ესე. ან უკანა მხარე დაადაბოთ, ეს თქვენ სურვილზეა. მოდი ყველას ავირჩევ და გადავიდეთ ნაკლონ. ნუ ეს არის საბურავების გამოტანა, როგორც ხედავთ, შეგვიძლიათ სრულიად ავირჩიოთ. მაგრამ მოდი ესე დავტოვებ სტანდარტულ რეჟიმში. ნუ ასევე შეგვიძლია გავამუქოთ ეს სალონი ან ფარი. ნუ ამ შემთხვევაში მოდი ესე დავტოვებ. და ნუ შეგვიძლია ასევე წარმოიდგინოთ თითქოს ეს ავტომობილი მოძრაობს ტრასაზე. ასევე აქვს ხილაკი ავტო პოვაროტ, რის შედეგადაც მივიღებთ მოძრავი კამერის ეფექტს. და ნუ საკმაოდ კარგია როგორც ხედავთ. ნუ ამ შემთხვევაში ამ დისკს ავირჩევ, მოდი. ნუ ეს. მოკლედ ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ ახალ და საინტერესო ვიდეოებს.